მგონი გადამაგდეს მაგათ დედაშემ და მაგათ 100 ევრო თუ არ ამოვადინო ჩემი დედა მიყარ თუ სულ ყველას 1000 ევრო ევროიანებად არ ამოვადინოს იმან. ან მინდა რომ ვიყინო ვიღაცამ არ მიცნოს ამას. რატო არ დახვდი კაცს შენ ნაბოზარო შენა, ჰა? მე ხო დაჭერილი ვარ შენ ჩემო. ბიჭო. აუ. ვინმე სერიოზული არ ყავდეს მაგას. კაი ვინ უნდა ყავდეს მაგას, ჩემ რაღაც დახეული ჯინსის ბრიჯებით იყოდი მიმოსვლა და რაღაც საროჩკით. ვეღარ დავედე. ნუ რავი, ისე იწელებოდა. აი თუ ძმა ხარ რა. წამო რაც ცივი ყავა დავლიოთ რა რაღაცა. ტოპე! ბიჭო, დაელოდე რა, მოვა უეჭველი რა. რამდენ ხანში მიხვალ, კაცი გელოდება. აი ცივ ყავას დავლევ და მივალ. მოიცა, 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 მოიცა. რა ხდება? კიდე ხო არ გამოვაგზავნე რამე? და გიქცემა შემდეგი საფუძვლის მაი პაიზის მაი. ორი წუთი მაგ დროს რა კაცია ბიჭო? ორი წუთი მაგ დრო ვიღაცადან გამიყვანე სიმონ კავშირზე სიმონ რამენაირად ან ჩამირიცხეთ ფული. სასწაული კაცია. შენ გაქვს რამე ფული? რაღაც ხურდები მაქვს. ე ჩაურიცხე რა. არის რა ამბავი არის ფოხაში ციური სამი ტარე რო ესაღირება შალვას რა ფასს ატყიდე. დაეცათ ბარი მოვასინჯებ ჩამ. წანჯული ადექი დედა. ციური ბიცოლა არის მოსული. ირევა შენი გულისთვის. რაღაცა პლოკები აქვს ჩამოტანილი და მოგასინჯებ ბარე. ყლეზე მკიდია ციური ბიცოლა და ყველა ნათესავი ვაფშე. და რუსული ლაპარაკი ნუ მესმის სახლში იობანი ვროტ. კარქი დედა, კარქი. დედას პირდაპირ ეს ციური გადამირიეს ბავში, ესე იგი ერთად უნდა წასულიყვნენ ევროპაში და უმუხტლა იმანი. ტოპე რო ყავს საქონელი ძმაკაცი. და ასენი რა ამბავი არის გოგო? რა კარქი არის? მე ჰა? ჭკვიანურად თორმე იქცევი და რა ჩამოგიყვანე. ვა მილიარდერა. ბოზვარი. საღ ძმა, შენი გამოგზავნილი ფული სამი ბანკის გავლით სიმონ წამოსულა და 14 სამუშაო დღეში ჯერ ერიცხებაო სიმონ. ძალიან მაგარია სიმონ. საათი ძვირიანი ყოფილა სიმონ, მივაყიდე 30 ევრო მომცეს და ინტერნეტის მელე ვარ, რავი, არ ვიცი ნახავ თუ არა ამბოის სიმონ. აქ რაღაცა ყოფილა პოლიციელებს ჩაბადიო სიმონ, თვითონ გიშოვნიან კიდეც და გამოგიშვებენ საქართველოში და უნდა წამევიდე კაროჩე რა. უნდა დევიგიღმო და დევეცე ევროპას სიმონ მომზადებული. კაი ბიჭო, არ ინერვიულო რა, რაღაცას გიშველით რამეს ვიზავ და მოგეხმარები. არ იჯავ, არაფერი. შენ დედას შევეცი და შენ გამოგლია. მე გიწყნავს იმან ჩემო ველოსიპედო. აი რაღაცა ეკლესიის Wi-Fi-ზე დავჯექი ძმა ახლა სიმონ შენ მათხოვა 1200 ლარი რაფერი ვერავინ გეიმეტა სიმონ ჩემი სახელი უახსენე სიმონ. არ მჭირდება ძმაო არავინ არაფერში ჩემი დედამიწა თუ გევიტანო თავი ბოლომდე სიმონ. პოლიცია მიყოლებ და მაგარი გლახად სიმონ სედაც გავჩერდით ერთად ჩემი დედავატირე და გევიარე თუ არა 150 მეტრი არხში გადავაგდე სიმონ ველოსიპედი და 1500 ლარიანი ჯარიმა დამიწერეს და მათ დედას შევეცი სიმონ ჩემი ველოსიპედი გადავაგდე თქვა და მაინც ოპოზიცი შვილებები. თქვენ ბევრი ყრის ველოსიპედს. ვიღაცამ სიმონ 100 ევრო ჩამირიცხა ჩემი დედავატირე თუ არა მაგ მაჩემს მა ვაფშე ჩემ მამაჩემ ჩემი სახელი არ ახსენოს. აუ მერე ბიჭო შედი მაგ ეკლესიაში ხო შეიძლება. ერთი სანთელი მაინც დაანტე იქნება რამე გეშველოს. ოხ დედა. ვინ არის სიმონ, ვის გავახსენე? აა, ჩემ მოღალატე რაც გახსენები ვარ. კოჩკი ახლა აღისი სიმონ მე. მე ხო ბაზარია. გუშინ სიმონ ტიპს. ძალიან სერიოზული ბაიდი გოუწიე ძმა. უკვე 3 დღის ჩამოსული ვარ და ნახე რა ეშვები, მე რადგან არაფერი არ ქონია სახლში. ძმანები გოუწიე ძალიან სერიოზული და ველოსიპედი და ბოშის რაღაცა გოჭი იყო გავსტყვითე ის და 20 ევროს ხვდები ეხა. ჩემი დედა ვატირე ფეხი ჩამოვედი 8 საათი მოდიოდი ძმა ველოსიპედით სიმონ. მე ზიზღება სიმონ მუხლებს ვეღარ ვამოძრავებს. ვიღაცამ მომხედეთ ჩემი დედა ვატირე და დამაფხსე თუ არა. მე აქანა სიმონი შეიძლება ისე გავფრინდე რომ საერთოდ აღარავინ აღარ გაგიგრძნობ ჩემი დედა ვატირე. ჩემზე. ნა იქ ჩემი დევი მყარი არაფრიდან სიმონ. უასმენიევო ის ბიჭებს სიმონ. სად წახვედი შენ რომ მექე ვარ ძალიან მაგრად აქანა მოვედი. აა დამბრიდავს მოდი. ლუიზა! მოდი ნახე რა ფერი დავსვიდე და იმენა გოლდენი. დადა ალქიმიკოსი. წამოდი რომ და წამოდი რა გააკეთა აბა ვნახოთ. რა მასტიკის სუნი არ ტანჯული. აუ ხედავ ბუდი უკვე. გამარჯობა ნუგზარ. როგორ მიხარია რომ ხელიდან წახვედი. მინდა ჩემს აპარატში მოგაცხო. სტარში ლოტად. არა! ბატონო სტალინო, არა! მე ოჯახის კაცი ვარ, ამას ვერ შევძლებ. როგორ თუ არ ხარ? ხარ. ჰა! შენი მოვალეობა იქნება არაფერი აკეთო, ყოველ დღე სვა და ცოლის ხარჯზე იცხოვრო. მგონი არ უნდა გაგიჭირდეს. მეორე სტალინო, არა, მე არ შემიძლია ამდენი დალევა. მე ოჯახს უნდა დაუდგე, ოჯახს უნდა მივეხმარო. რომელ ოჯახს ნუგზარ? რომლიდანაც წიხლი გკრეს? კი, ამ ხანი უკვე მკრემს, მაგრამ ჩემი ძმა არის ისინი. მორჩა ნუგზარ, ყველაფერი დამთავრდა. ოჯახში ერთი ნუთი არ მეყოფოდა, ახლა ორი მათხოვარი გარჩინოთ. მე შენ ვიზა ხო არ გონივარ, მე გიყვი ამ ოჯახს და საერთოდ წავალ აქედან. ვერ ხსნი, ბელოდო. რას ლაპარაკ? მიგუდო, მიგუდო, მიგუდო. კაცი გამოვა ახლა. დე მინახავ რა ფერულ ცევ პატივს. როგორც გინდა. ისე უთხარი. ეხლავე წავიდეს აქედან. როდემდე უნდა გარჩინოთ ორი მათხოვარი? გაფუნდი გოგო თქო. თუ არა იმის დედა ვუთქო თუ გაპატიო. მის დრეში უნდა ჟინფერი მიგახ. Добრое утро. მოსიყვარულე ცოლ-ქმარს. მოდი ნუ გზარი, დაჯექი ვისაუბროთ, მოდი. მოდი, დაჯექი. აბა, ლილი, მიდი, მეიტანე. თუმცა რათ უნდა თქვა, ისედაც იცის პრინციპში ყველაფერი ბიჭო. ლილის რა ეშლება? ზოგი ერთს ეშლება რა. ჩემს დაიავს. არაფერი არ ეშლება. მიდი ლილი, მიდი, მიდი. მოდი ნუ გზარი, მოდი დაჯექი. მოდი. გაპოლფუსალებული ვარ. ეხა ბიჭო. რა იყო? ჩათვლი რო მკვდარი ვარ რა. ის რა ქონია? ცოტა გადმოვასხი. ტორტი სანამაა ოთხგონან გადამალული. სულ მოდალე ბიჭო. ცოტა მოვაკელი ბიჭო და სულ. ო, მადლობ ლილი, მადლობთ. ლუიზას ხო არ დოურეგია ნუ გზარი, ა? კაი რა, დამანებე თავ ბიჭო, დამანებე. ჩემო დაია აქ მაქვს. დამანებე თავი. რა თავი დაგანებე? კაცი ხარ. ბიჭო, შენი სახლიდან რანაირად წამოვხდი. მე ახლა მოვლბი ამ სიმერეში თუ არა ემას დედას ხო მაგარ ვიცი ჩემ. მადლობ ლილი. სისხა თავი დედას. მამუშო ნამცხვარი დაწყვიტებს ხარ. მირფი დამიგო მირფი. მადლობა. ეს კაია, საწებელი კაი ეზავია მირფი. მე ბიჭო. მე პროსტო უნივიო. იმის ის შენ თითოეული ერთაგან იცი? ვესმის აბა. რა ვინც უნდა მოკლიბოს ყველა. ჩავშვა მანქანა და ავადგე დოლგავ ბაშოლა ღვი ჩემი საქმე. მართალი ხარ ძმა. რო მართალი არ ვიქნები? მართალი ხარ. მის დედამ უთხრა ნებისმიერ ერთანგანს კითხე თუ უხ, რა გინდა რო ქნა ბიჭო რა. არაფერი არ უნდა ქნა ძმაო, თურმე უნდა იყოს სირი, უნდა დაჯდე სახლივით, გაშლი ცოლი თავს და იქნები ძალიან მაგარი კაცი, კაი? მოგიტანს. ჭამე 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 კაცო, ჭამე ჭამე. ლილიას ეს არის კემჩუპი შენ რო გააკეთე ხო? ხო, კაი რამეა ძმაო, კაი რამე მთელი ზამთარი გავატანე. ნაცვალი. ეს ის ხო. ეს ქე არის ევროპაში, მაგრათაც არის. შანგახა შენი. მასე ხო კაი, მაშინ სიმართლეც გეტყვი შენ შვილიშვილზე ბრატ? ამოლი. მაცადე სიმონ და რასაც უნდა უთხრა ვინ არის მაგი შვილიშვილი სინამდვილეში? დაჯული მოდი რა. სიმონ. იცადე კაი სიმონ. ჯერ შენ შვილს უხსნი ყველაფერს სიმონ. მერე მოვალ და შენ დაგიმთავრე სიმონ ჩემი დედა აქანა ეგ დევი ერთად წახვიდე. სად უნდა წახვიდე შენ გაჭირი. რა გინდა ტარასი? რა გინდა ტარასი მთელ ოჯახს რა დაგიშავეთ სიმონ? ამ ერთ მაგასმა რა დაგიშავეთ ბრატ? ვალი მაქვს თქვენი თუ რა მაქვს ჩემი დედა მატირეს. დაწყარდი და მოდი დაჯექი აქ რა. რა დაწყნარდე ტარასი? რა დედის მღვდელმი გევიარე იცი ბრატ? ჩემი ერთადერთი ძმაკაცი კი არის ევროპაში სიმონ მაგრად არის გულავს ბაზარი არ არის სიმონ. აგერ ტარასამ მას მითხრა სიმონ ძალიან მაგრად არის. იყოს ბრატ პროსტა მაცოდინე სიმონ. ერთი ფულზე მირეკავდა ხოლმე სიმონ, ერთი თვე არის მაგაზე სახარ დაურეკიეს. არა ფულის საშეველად წავიდა, შენ რა ფულზე გირეკავდა, ა? მე რა ფულზე მირეკავდა ტოპია. ეგ რა სიმონ რა ფულზე მირეკავდა აგერ მოგასმენიებ შენი ყურით სიმონ. აი ეგ ადის სიმონ ჩემთან ახლა ბაიოკი ბევრ სეზონში სიმონ კაკიდი ის ბაიოკი სიმონ ეგ ასე არის მოუწე და ჩამიცხდოს დადიო სიმონ ყველა არავინ არ აქ ჩემი სახელი ჩემი დედავადი. ეს ერთი სიმონ ის ბაიოკი თუ არ გაგიყიდია მეზე დედა. წრობას გამიცემ ლუიზას ხო ეთეროიანი თუ აქ კატაზე რამე რაღაცა ბედიულად არის ახლა სიმონ გული წამივიდა ჩემი დედა მოყვა უყურე. ამნაირი მაგ მილიარდი სიმონ. მილიარდი ევრო არის მილიონი ლარი ბრატ. კაროჩე ჩემ ახლობელს გავაგზავნი მე სადებორტოში და დახურე კარები. რა ხდება ტარას? რა ხდება? ტარას რა ხდება და დაჭერილია. დაჭერილია? ჭუმად, კაი, არ გაიგოს ამან რა. აუ! არანაირი კონტაქტი არ აქვს მითითებული. მარტო მგელია რა. დაჭერილი თუ იყო მე რატო არ მითხარი რა? მეც გუშინ გავიგე. ტანჯვლა იცოდე რომ მარტო მე და შენ ვიცით რა. რა ხდება ბიჭო? რა ხდება და რასა და ყველაფერი არის ძალიან ცუდად. არ ვეტყვი სიმონ ჩემი დედა ვატირე სიმონ. 100 ლამდე ხო უნდა ვაცოცხლოთ სიმონ. 10000 ლარი არის 100 წელიწადზე რა. მაგრამ ეს იმნაირი ძაღლი არის სიმონ 99 წლის და 99 დღის მოკვდება ჩემი დედა ვატირე ის ერთი დღე არ იცოცხლებს სიმონ პული რომ ვიშოვოთ აგანა ხალხმა სიმონ მოსიშვილი. შენ ვერ გაარკვიე ხო ვისთან ერთად არის წასული? არა ვერ გავარკვიე ვერაფერი სიმონა. არც მაცოდინა სიმონ ნეტა როდის უშვებენ იმ გაჭირვებულ ჩემი დედა მე გავარკვევ მაშინ რა. ბაზარი არ არის სიმონ. არ იჯავროთ არა ის ყველაფერი იქნება კარგად მშვიდობები იმ ის და ვიზავ არ უთხრა არაფერი ძალიან ხო რა არ ნერვიულობ მშვიდობები იმის კარგიც მომტყან სიმონ. მე ვეშვით არ ასი სიმონ. არაფერი იჯავრო სიმონ. აი კარგად ტანჯვა. ავე ბანანის ხემ ხო ვერ გეიხარა ამ ოჯახი ვიცი. ან მოჭერით ან მორთელით. ძაღლი გეითრია რა. რა ვიცი რაღაცა უცნაური ძაღლია. ჩაოლ უნდა ხო ვეჭველი. ჩახვიდე დაანებე. სადაც შევიდე ის ვენტურა თუ არ ვიყო მასეშელი. რა ქვია ტარასა? ტარასა. რა ტარასა ვერ დაარქვი სიმონ. სად არის? ბუბუ. აუ სერიოზული ჩემს ჩემი ნენა. ბუბუ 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 ბუბუ. მოდი იქ. მოდი მე ჩამოვალ იცოდე. აუ რა ძაღლი არის აღოსი. მოდი იქ. ბუბუა მაკოცა შენ ბიჭო რომ ტკივა მეტი. სოფო. მიდი ბინტი წამომიღე და დამამშვიდებელი ხო რა. აი რო ამოხვალ გეტყვი მერე მიდი მალე რა. მგონი მაინც და აღარ. ხო გითხარი ეს დედა სულთანი ხარ, რა გინოდა იმას და შარყნე. შენ მაინც ნუ ასმევ კაცო, ჩემზე გაბრაზებულია ხო იცი? რა უნდა ბიჭო შენთან რა? იმ დღეს მუხრანის ვარ იცხრებდი აპარატზე ფულს, სულ დედის გინებით ჩაგვიარა, ვითომ ვერ გევიბონებდი. წავალ ჩვენ ბოდიში ძმაკაცებს ხელი თუ შენი შავი. არ გითხარი. მოდი ბიჭო, მოდი. არა ჯაბა შენგანაც ე ბიჭო, შედი ბიჭო, შედი კაცა, შედი. გაუმარჯოს. ჯაბა, გვიშველი ამ ერთხელაც რა. არაფერი არა აქვს, მეც მაგაზე ვარ მოსული. რა ვქნათ ნუ ზარი? რა ვქნა, რა ვქნა თუ პირდაპირ მითხრა, რაღაც იქნი შეჩემაო. რა უნდა ვქნა? კაი ბიჭო, რა ლონკიანი ვით შეიკვიზე, მაგრამ გაჩერდი რაღაც მე ვიფიქრე. ე ბიჭო მე ვიფიქრე მერე. რა იღრიტები მანანა პასტა ბრუთელი გაქვს ჯიბეში. დედა, ტრაკი ჯიბეში ვიდეს როგორი. ემის მასწავლებელი იყო, ემას არ ამან დავწერო. რა თქინა ნუგზარი მემუარების წერა ხო არ დაგიწყია. ლეგენე შენ მანანა რა გაღწვისა მანანა. რა დრო იყო ბიჭო? ე ბიჭო ჩქარაქელი. მეორე თავის იყო და შუაში არ მისდე და მე შიზღება ყველა. გადი ბიჭო ახლა გადი. იმდენი წელიწადი არის მე არ დემეწევს, იმდენი ლიტრა არაყი. ყველა ჩემ მას ესე ვწერ. წოვგებ ჩემ ძმაკაცს. არაფერი არ ჭირდება შენი იქ ჩარევა და რაღაცა. პროსტო მიცე მამალ ის გააკეთებს თავის საქმეს. არას ვაკეთებ არას არა. იმენა მეზიზღები მთელი ოჯახი თქვენ თქვენ არასა შენ აბოზ არასა შენ აბოზ. ვა, საღოლს. საღოლს. ტარას, მე ვარ ჩემი სიყვარული კაცი. ბიჭო, წიხე რომ მეუნებოდი სიმონ. ჩემი შვილი შვილიო, სიმონ. ევროპაში არის, მაგრად არისო, გულაობსო. დაჭერილი არის ბრა. არ არსებობს თოვლის ბაბუა, შენ წინა ტოპია რომ დაჭერილი არის, ეგ არის 100%-იანი ბრა. კითხე შენ შვილს თუ გინდა სიმონ. არა, ძაღლი მოაშორეთ კიდე ერთი ძაღლი ეყოფი მაგის დროს. აა, საღოლს. ეს ხო მაინც გავამწარე ეს ნაბოზარი. პრანჭო რა შვები შეჩება? რა შვები პრანჭიქს? დამითრიე ხო? ჯიგარი ხარ. ხო არა უნდა ჩემ. ხო დღე ის არის იმ. ერთი ბილე. არა იქიდანად მოდი. ჯიგარი ხარ, ჩემი ძმა ხარ, სიმონ იმენა. მარტო შენ გაფასებ ამ ცხოვრებაში სიმონ. 27. პირველი რასაც ვიშოვი შენ გიგზანი ბრატ. კაი დავაი. ჯენზე რა შვები ძმაკაცო. ბიჭო, ვერაფერი დეითრიე. აუ, ტოპია დეიჭირეს თქო, უთხრა ძმაკაცი არის დაჭერილი და ვიღაცას რაღაცა უკვე მოქუჩებული თქო. მე ცოტა ერთი კაი პატივი ამ კაცს თქო. იეს, სამტრედიაში? რა უნდა მერე სამტრედიაში ჩარმენა შენ ჩემო? ბაზარ კაი გზაზე დამხვდე სიმონ, შევირბინე. პროსტა იქიდან ფეხით უნდა წამოხვიდე, ფეხით რა, ზესტაფონში დაგტოვებ. ხო, თბილისში მივდივარ. ტოპია დეიჭირეს ბიჭო, ხო და უნდა გავფრინდე. კაი, დავაი. ბიჭო, საჩვენი თუ რამე არ წამოვიღე ძმობას გაფიცობს. შენ მოსულმა იცის ხოლმე კაი რაღაცები, კაი დავაი. ლუიზა, წევიკითხე შენი სტატუსები. მე რა ვერ დამილაიქე შენ ქალო. რა ვიცი მე დალაიქება ლუიზა. ერთი პატარა ქალი ვარ. ეტყობა განათლებული ქალის დაწერილი რომაა. მადლობთ. ლუიზა, ისე გამოსწორდა ნუგზარი, ვერ იცნობ. შენთან აგდია ისევე. აგდია რას ქვია? ჩემთან არის. თითით საჩვენებელი გახდა. კი, კაცო, მანდის ხმები. თითით საჩვენებელი არის ნუგზარიო. აუ, რანაირი თითით საჩვენებელი იცი? ბავშვებო, აქანა რო აგდია, ემან წარდა ემგვანოთ. მანდის კაცო, ენები რა არ მანდის. ლუიზა, ნუ აყვევი შენ ბოროტენებს. ლილი, ძალიან დიდ პატივს ვცემ შენც პირადად და შენ ოჯახსაც და პირდაპირ მითხარი რისი თქმა გინდა? რისი თქმა უნდა, მამი და შოურიგდი. ვიყავი გამწარებული ისევე და ვერ გეიხარო ვერასდროსო. შვილო, შენ უფროსების საუბარში ნუ ერევი. ნურც უფროსები ჩაერევიან სხვის ოჯახში, ქალბატონო ლილი. ხო და გავაგდებ ჩემი ოჯახიდან. გააგდე კაცო, ჩემი თანხმობა გჭირდება დაგიწერ ხელწერილს კაცო. დღესვე გამოაგდე ლილი. დღესვე გამოაგდე, მაგრამ სანამ გააგდებ ლილი. ერთი ეს დაიმახსოვრე. იმდენი სიხარული ჩემ ერთადერთ ტანჯulis. იმდენი სიხარული, რამდენჯერაც მე შენი მეუღლე მომისვენებია ჩაოხრებული. ხო და იმას რო კითხულობ, ის სტატუსებს იქანა კიდე. ის კარგად წაიკითხე, კარგად ჩაიკითხე ის იქიდან ხალხი ცხოვრებას სწავლობს ჩემო ლილი. სტატუსები. სტატუსები რო ცხოვრებას ასწავლიდეს, ამდენი ოჯახები კი არ დაინგრეოდა. სტატუსები. კარგად იყავი, ლუიზა. კარგად ბრძანდებოდი. საქონე, უნასი, უნასი. კოპაკ. მამიდა. დამეწერე მეტე. ხო გაქვს ჩემი Facebook-ი ტელეფონში? ხო. ვინც შენს პოსტებს კითხულობს და არ გილაიქებს, მას შენი ბედნიერების შურს. არ გილაიქებს, მერე მძიმე უნდა მამიდა. კი მამიდა. მძიმე და ბოლოში ძახილის ნიშანი და ისინი შენი გველური სმაილები მიაწერე, ეს არის კარგად, სამი. ასე მამიდა, დაწერე. ხო და ქემო სულ ახლა 3 საათი და წავიდეთ, გველოდება ირმაი. წავიდეთ, წავიდეთ, ეს უნდა დავხეთქო გულზე ერთი ეს. წამოდი მამიდა. საქონელი. მოგზარი ყოფილა სახლიდან გამოსაგდები. თავის თავად გამზადდა სულ ყველაფერი და ასე ურიგავს ახლა მერე ეს ტანი დავმომწონეთ. ბატონო სტალინო, ჩვენ რო აღერო დამოვალით ისეო ეს ცეხები რაღაცები ყველაფერი გავაკეთეთ და მოვწედით და შეაფასეთო ჩვენი გაკეთებული რადიოიო. და რადიო იყო თავის პრაივატელი ყველაფერი ასე. მე ვიდა სტალინი ყაზი ეცემს ახლა რადიო რო დეინა ხო ოპა რადიო არის იმის დედა მოთქვა ოთახში არ შემეეტევა ძალიან დიდი. რა ვარი არისაო, რა ვარი არისაო ბატონო სტალინო რა. ძალიან დაფიქრდა თქვენ კაცი. კარგი არის კაცო. კარგი არისო. ჯაყარა თუთუნი გოუკიდე და წამევიდა უკან. აა თავისთავად სტალინს ღამე არ ეძინებოდა რომ სულ წიგნს კითხულობდა ო მართალია. 3:30 არის რაღაცა 20 უკლია 3-ს ღამე, შუა ღამე. დარეკა ტელეფონი იყო ყურმილი, მერე რა შვები შენი დედა რა შვები სტალინო თქვენი წყალობით არ სამშობლოზე ფიქრში ვარო არ მძინებიო. ძალიან კარგიო კაცო. მოგიდეთ ახლა მაგ რადიოს ხელი და ამამ იტანეთ ჩემთან რომ მოусმინოთ რაღაცა შე ჩემო რა. ოპა. ბიძი რა ვახარ, ბიძი რა ვახარ, მე ძაღლმა დამგლიჯა სიმონძლივს გამო უძვერი ჩემი დედა ვატი რა შვები. რა გინდა ქემო ხო ხარ ბიჭი. მოდი, მოდი, დაჯე, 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 დაჯე აბა და მოყევი ეხლა, მაიცა? დაიწყე. რა მოგიყვე რა გაინტერესებს? დაიწყე ეხლა, შენ ტყუილად ჩემთან არ მოხვიდოდი, რაღაცა საქმეზე მოხვედი. საქმეზე მე ვედი სიმონ, რაღა ეს ზონა დედისმა ციხე უბედურობა სიმონ, ჩემი დედა, კაი ისე რაზე მე ვიდოდი, კაი ისე რაზე მე ვიდოდი ბიძია ჩემი დედა ვატირე სიმონ. აა ბიჭი, ხო მარტო ხარ, რო წევიჯი თავზე მიიღე. მარტო არ ვარ, მაგრამ ნუ გაგრძელე. მე ვარ მარტო რა. 4 თვიანი მარტო ვარ, იმენა სულ მარტო ვარ ჩემი ნანა ვატირე სიმონ. სად წევიდე რა გავაკეთე, თუ ვიცოდე ძაღლის შვილი ვიყო რა, ძაღლის დედა შევეცი კიდე ეს რამე. აბა, ნახე. მამული ჩემის. ძმა კაცო, რა ვახარ სიმონ? ბარევ ძეს. რა გიმან რა ვახარ, რა შვები ხო ხარ მაგრად სიმონ, რა დღეს თუ რამე გამიყარდებოდა სიმონ. მე ზრდილი და თვალი მითამაშებს, უეჭველი ვიცოდი რომ გამიხარდებოდა რა. მაგი ნერვოზი არი ბრატ. თავს მიხედე თუ არა გაგიტრაკებ იცოდე ჩემი. შესულელო კაცო ბიჭო. აუ შენ დანახვაზე იმენა მოსაწევი მახსენდება სული ჩემი დედა. არც მაგ არაფერი ბიჭ. წეხან დავარტყი იმენა რძენაპასი მანქანაში. გამვაძრობ ჩხილები ისე. თამი ჩხილებზე ხო სოკო მაქვს. ტრაქში ბეწვის ჩაბრუნება მას უკან. გახსოვს რომ აყვირებდა ციხეში დამაძინეო, რომ ზმუოდი ხოლმე სიმონ. აუ რა დღეები გავიარე. რა ვარი არის ახლა რადიო ამეიტანია. მაგრამ რას იცავდა ხო იცოდე რა თავისთავად. მონეტა. დაუძახა ექვსი ბიჭი იყო იქ რა მოგიდეს წამოდის სტალინ პატარა შეუცვლენ ეგ წამეიღეს რადიო. ო და ეს თავისთავად ახლა ჩარტო იქანა სტალინმა თავის მისაღებ ოთახში. მოусმინე რაღაცას 5 წუთი მედია სადაც ამათთვის ეს. დავაი წეიღეთ უკან. წეიღეს. მეორე დღე არის რა ასე არის რაღაცა 2 საათი მეტი არ იქნებოდა რა. ურიგავს რა შვები და რა იგივე თავისთავად ო შენგენას რაღაცა. მე გეხვეწები მაგ რადიო ამეიტანიო რაღაცა რადიოს ხასიათზე ვარ მაგის ჯგუას მოტან. იმ ბიჭები გაფრთხილებული ყავდა შეიძლება დაგვირეკონ თავისთავად ელოდებოდა წამოწია რვა კაცმა 6 წესში გაწყდნენ წინაზე და ამეიტანეს დადგეს ისე. მოусმინა 2-3 წუთი ერთი ეს შეიარა რაღაცა და წეიღეს უკან. თვითონ ბერია ჩახვდა ბიჭო. თქვენი დედა მოთქვა პატარა ბაწუა გააკეთეთ ეს მოვხდი კაცი აღარ ვარ გივარ და ეს რას ნიშნავს იცი? ზოგადად ეს არავის არ ფსე რომ ამის გამო გამაგზავნე. 15 ლარი მქონდა ჯიბეში. უფ. მეტი არ მოგცა მაგ დედა მოტყუნვა ბიჭო. მაგის დედა. მას ბიჭო მილიარდერი არის ბიჭო. მაგას მე ვაფშე სხვანაირად გავცემ პასუხს. რა რა მაგ ჯიბეშიო? 15 ლარი. მოდი ახლა მაქვს 15 ლარი დაამატე მაგას და მოვუტანე ბიჭებს რაღაცეები, მე არ მინდა შენი არაფერი, შენ გენაცვარე, მე ჩემი წილი 5 ლარიდან დავლემ. დავაი, წადი. ხედამ ჩემ ჩალის. მე დიახ შენს ქენი რაღაცა. რა მიშალი აძმა ეს რაც ვერ ერთნაირი არ არის მაგრამ არაფერი უჭირს ახ რა უჭირს მაგ მინე პატარა მე ამინდა. ამით მე დავლე. ასე იყო ჯაბო რა. არავის არაფერს არ ეუბნებოდა ეგ კაცი. სანამ თვითონ არ ჩააღმთვერებდა, გიგე. მაგარი იყოს, გენია იყოს. აბა თუ დააღამებს. მომავალ რა მაგრა გამე 5 ლარიანი. ემა შეიძლება აგინდა იმასაც შეიძლება აგედო მეტი. პული მილიარდელებს ჯიბით არა. მაგარ ბიჭზე ხარ ხო იცი? ხო რა მე ბიჭო სახლს ვორდები ჯემობ შენ მაგრა ვიყავ. რა შვები სიმ, როდის გამოგიშვე სიმ? ერთი კვირა. ერთი კვირა არის. მოაკითხე ბიძიას. მარა. ბავონც! ბავონც მე ბარსეგას მო ჩემი მე რას თავისი მახშობელა უყვარდა ესე არის თქვენი საქმე. ბიძი იმენა სომხეთის ხატაში ვიკრიბე ციმ. თქვენ ნაგერ ხართ? ტოპია გვაყლიანე მახუჭას რო გამოძრებოდეს ახ სად მეხრიჭოდან ჩემი კეროტომი და ჯერში არის იმაზე ხო ის ჩემის საღ არ გევიცინე იგებდო იმას. ნახე რა, როგორ მოგწონს? რატო გვაგინებ ბიჭო? რას გვერდში? თქვენი შემგინაბლის და დამოვტყამ რა ბიჭო? თქვენ რამსები ხო არ ეგერია ჩემი დედავადი. გამოდით ციხიდან, სხვა ცხოვრება არის აქ, სხვა ცხოვრება არის ბრატ. ყველანაირი ნუ გონიათ ბიჭო. აუ ჩემ ახლა ამათ ტოპიას რატო არ გკითხულობ რა? მოგაძულა თავი, ხო? სიო, აცი ვეღარ მოგაძულებს. დაჭერილი არის ჩემი ძმაკაცი ბრატ. აი, მაგას მოუკვდი მე, დაჭერილი არის იმ. ხო ვერ გეიხარე მაგ ტიპ. არ ჩემ გარეშე ვერც გეიხარებს მე. კაკრას მაგაზე მევედი. დეპორტაციაში არა ვინ ყავს. კი რომ მოკიდო ხელი და გამოაჯმევიონ გარეთკენი. არა, მაგრამ სად არის რა იცი? აი, როგორ უნდა სად არის? სად არის? ბელგიაში ჩავარდა სიმ უეჭველი ტრანსგენდერად ბრატ. გეგონა რაღაცა გადახრების. კაი ხა ნუ გაატრაკე. კაი რა ვიფიქრო ბიძია, კაი რა გასხდა ეს პაცუა გული გასხდა. კაი რა ვიფიქრო სიმო. დალევ რამეს. დალევ. ყველაფერს მოდი. ღვინო, თეთრი, წითელი, არაყი, კონიაკი, წებო ტუფლის მაზი, სულ ერთი არის. აუ, შენ ბიჭო, ჩემი. ხო არ შეცვლი. არ შენ შესუცხლი. არა, რაღაც მონჩი ხო? თუ არ. შენ გენაცვალე ტანჯე. მიდი, გააძრე, მიდი. გაჩერდი მოდი. გაბოჟდა. ასე იყო რა. ზუსტად რაც მოვყევი ჩემი დედა. ხო დამიკიდა სულ. ნუ გაატრაკე რა. ხო ასე არ იყო ბრატ. ხო ძალიან დიდი შეურაცხყოფები მაყენა ბიძია. ხო დამტოვა მარტო აქანა სახლი. ბაზარი არ არის, მაგრამ ძმაკაცი არის ჩემის. რა ქნა სიმონ, არც მაგისი ბრალი არ არის ბიძია. იმ სოციალურის ბრალი არის სადაც გეიზარდა სიმონ. ვინც ყავდა გვერდში ბრატ? მართლა მიფრინავ ბიჭო? მართლა აბა ტყუილა სიმონ. რა ვილაპარაკი აქანა აღარ? 3 საათი. აიცა ბიჭო, ასე როგორ მიფრინავ? იქ ხო არ მიდიხარ ჭიათურაში, თო იცი სად მიდიხარ? არ ვიცი, აგერ მაგ ფენა 2 საათში, 1 საათში. აუ, მეჩქარება სიმონ, ბიძია. ჩვენ გაგვიმარჯვებს სიმონ, ჩვენ შეხვედრას გვაუმარჯვებს სიმონ. მე შენი დანახვა ძალიან გამიხარდა ძმაკაცო სიმონ. გენაცვალე ტანჯებს. ჩვენ ძმაკაცობას გვაუმარჯვებს, ურთიერთობას გვაუმარჯვებს სიმონ. ჩვენ შეიძლება ძალიან დიდი წლები არ შევხვდეთ ერთმანეთს, მაგრამ ზუსტად იქიდან გავაგრძელებთ სიმონ, სადაც გავწყვიტეთ ბრატ. ეს მევასება თქვენში სიმონ, გაგვიმარჯვებს. გაგვიმარჯვებს, კარგად ვიყოთ სიმონ, მაგრად ვიყოთ სიმონ. ავაი, ბედნიერი გზა. ვიცოცხლე ერთად გაგვიმარჯვებს, ბიძი არ გვინდა ახლა სენტიმენტები, რაღაცები, გაცილებები, გამაცილებები, სიმონ, დიდ პატივს ვცემ იცი. გაგვიმარჯვებს. აბა ჰე, რავი, არ იშლიდა. არა ბიძი, არა, მშვიდობით, არა, დავაით. წევედი სიმონ, თუ რამე გეიგო ბიძია, ჩემ სიცოცხლეს გაფიცებ სიმონ, დამაწიე. კი, არ იფიქრო, არ ინერვიულო. ჩამოვიდა რაღაცა ეს. იქ ხო შევწხვი, ახლა აღარ შევწხვი. დავაი იცი. მაგრად იყავი. დავაი, დავაი ძმებო. კაი, არ მინდა ბიჭო, ეგ გაცილება რა თმინა ის კი არ ვარ. ვახ. შემეცოდა ბიჭო. რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ? რა ვქნათ? შენ არ გეკითხები. მე მკიდია სიმონ..